17 ოქტომბერს მის ჩინეთის ფინალურ კონკურსზე აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი იცეკვებს კონკურსზე, რომლის ნახევარფინალი საქართველოში გაიმართა აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლის მოცეკვავეთა ჯგუფი ორგანიზატორების სპეციალური მიწვევით მიემგზავრება. პირდაპირ ტრანსლაციას ჩინეთის უდიდესი ტელეკომპანია ფენიქს TV განახორციელებს, რომელსაც 250 მილიონიანი მაყურებელი ხვდება. 17 ოქტომბერს უკვე რამდენიმე მილიონი ადამიანი, ასეული მილიონი ადამიანი იხილავს სამცეკვას. ჩვენთვის ძალიან საპასუხო ვიგებლო, რომ რუსთავ სუხიშვილებს ერისმებს მსგავს ანსამბლებს ჩვენი ანსამბლის ამოუდგება გვერდში ესეთი ფართო მასშტაბიანი გასვლების დროს.